სურს საზოგადოებას განვუმარტო რამდენიმე საკითხი, რომელიც უკავშირდება საქართველოს პარლამენტის მიერ გუშინ მიღებულ საკანონმდებლო ცვლილებებს. გარკვეულმა ჯგუფებმა სადეს ჩვენი საზოგადოების შეცდომაში შეყვანა, თითქოს საქართველოს პარლამენტმა მიიღო ცვლილებები და გაზარდა სანქცია თავისუფლების აღკვეთის 6 წლამდე და თითქოს ამ სანქციას გამოყენება ექნება დღეიდან და თითქოს საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში ჩვენ მოქალაქეებს შეუფარდებთ თავისუფლების აღკვეთას 6 წლამდე. ეს არის ტყუილი, ეს არის დეზინფორმაცია. სურს განმარტო, რომ დღეს მოქმედებს საქართველოს პრეზიდენტის დეკრეტი. საქართველოს პრეზიდენტის დეკრეტით გათვალისწინებულია უკვე დაწესებული პასუხისგებლობა და ეს პასუხისგებლობა და ეს რეგულაციები ჩვენი საზოგადოებისთვის კარგად არის ცნობილი. შესაბამისად, ეს დეკრეტი რჩება ძალაში და შესაბამისად ეს რეგულაციებიც რჩება ძალაში. არავითარი გამკაცრება არ მომხდარა და არსებული საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში არ მოხდება ჩვენ მიერ მიღებული კოდექსის გამოყენება, არამედ მოქმედებს და ძალას ინარჩუნებს საქართველოს პრეზიდენტის დეკრეტი, რომელიც ითვალისწინებს პასუხისგებლობას თავისუფლების აღკვეთის სახით მაქსიმუმ 3 წლამდე და ისიც ადმინისტრაციული სამართალდამცავების ჩადენის შემდგომ, თუ კი განმეორებით ჩაიდენს პირი ქმედებას. რაც შეეხება ჩვენ მიერ მიღებულ ცვლილებებს, სურს საზოგადოებას განუმარტო, რომ ჩვენ მივიღეთ სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებები, რომელიც შეეხება არამხოლოდ საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევას, არამედ ასევე საომარი მდგომარეობის რეჟიმის დარღვევას. და ამისთვის გავითვალისწინეთ პასუხისგებლობა ერთხელ ჩადენის შემთხვევაში, თუ კი პირი განმეორებით ჩაიდენს თავისუფლების აღკვეთა 6 წლამდე. ჩვენმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რას ნიშნავს საგანგებო ან საომარი მდგომარეობის რეჟიმის დარღვევა, რისთვისაც ჩვენ დავაწესეთ სამომავლოდ თავისუფლების აღკვეთა 6 წლამდე. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი პირი განზრახ გადაზდებს ვინმეს დაავადებას, თუ კი ამ ქმედებას ჩაიდენს ორგანიზებული ჯგუფი ან ჯგუფი, თუ კი დაავადებული პირი განახორციელებს საგანგებო ან საომარი მდგომარეობის რეჟიმის დარღვევას, ან პირი დაარღვევს საგანგებო ან საომარი მდგომარეობის რეჟიმს, რაც გამოიწვევს ძალიან მძიმე შედეგებს, რასაც შესაძლებელია მოყვეს ადამიანის სიცოცხლის მოსპობაც კი, ამ შემთხვევაში გამოიყენება მხოლოდ თავისუფლების აღკვეთა 6 წლამდე. რაც შეეხება ამასთან დაკავშირებითაც იყო სპეკულაციები, რომ თითქოს ავტომატურად 6 წელი შეფარდება მოხდება, ესეც არის ტყუილი. 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ნიშნავს თუნდაც ერთი დღით პასუხისგებლობის დაკისრებას. ეს ნიშნავს იმას, რომ შესაძლებელია კონკრეტული სიტუაციიდან გამომდინარე პასუხისგებელმა ორგანოებმა მიიღონ გადაწყვეტილება და პირს მის მიერ ჩადენილი ქმედების სიმძიმიდან გამომდინარე პასუხისგებლობა დააკისრონ ან ერთი დღით, ან ერთი თვით, ან ერთი წლით, ან მაქსიმუმ 6 წლით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ქართული ოცნების გუნდის მთავარი ამოცანაა ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლესა და მათ ჯანმრთელობაზე ზრუნვა. ეს არის ქართული ოცნების გუნდის ვალდებულება. შესაბამისად, ჩვენი ხელისუფლება ხელმძღვანელობს ჩვენი ადამიანების, ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლის და მათი ჯანმრთელობის დაცვის პრინციპით და შესაბამისად ჩვენ ამ ვალდებულებას ვერ გავექცევით. ჩვენი ვალდებულება დავიცვათ ჩვენი მოსახლეობის სიცოცხლე, მათი ჯანმრთელობა და მათი უსაფრთხოება. ვაცნობიერებთ რა ამ ვალდებულებას, ჩვენ ვიღებთ ზომებს შესაბამისი პასუხისგებლობის დაკისრებისთვის. თუმცა, კიდევ ერთხელ ჩვენმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს ძალიან კარგად, რომ ჩვენ მიერ მიღებული რეგულაცია დღეს არ გამოიყენება, საგანგებო მდგომარეობის არსებულ სიტუაციაში არ გამოიყენება, დღეს მოქმედებს და იმოქმედებს მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს პრეზიდენტის დეკრეტი, რომელიც ითვალისწინებს მაქსიმუმ თავისუფლების აღკვეთას 3 წლამდე. 3 წლამდე ნიშნავს იმას, რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში მიიღებს გადაწყვეტილება სასამართლო ჩადენილი დანაშაულის სიმძიმის მიხედვით. Софико, грузи. Сам. Эти шефовые группы, она тебе не дала.